მოგესალმებით შემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი გამოიწერეთ, რომ არ გამოგშეთ აი ესეთი ტაროს საჯარო გაშლები, პირდაპირი ჩართვები და პროგნოზები და ინფორმაციები ტაროსგან. თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, ან პირიქით შეიარაღებული, ან გაფრთხილებული. Დღეს მინდა შემოგთავაზოთ აი ესეთი გაშლა რაიდერისგან. Პირადი ურთიერთობა, მისი ფიქრები, მისი ინტერესი. Დავსვავთ 4 შეკითხვას. Რას ფიქრობდა ადრე? Რას ფიქრობს, ანუ ეხლა როგორ არის განწყობილი თქვენს მიმართ? Და რას იფიქრებს, ანუ მომავალში როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა? მეოთხე, ამ ურთიერთობის პერსპექტივა და საბოლოო პასუხი ტაროსგან. Ამ ურთიერთობის პერსპექტივა და ბოლოს საბოლოო პასუხი ტაროსგან. Რა პასუხი აქვს ტაროს? Ეს იქნება საჯარო გაშლა. Ვიღაცებზე რეზონირდება, ვიღაცებზე არა. Ძალიან გაასერიოზულებთ ამ მიღებულ ინფორმაციას, რამდენადაც ეს არის საჯარო და არ არის პერსონალური. Პერსონალური გაშლა მაინც ბევრად უფრო სხვა არის, როცა გესმის შემკითხველის ხმა, მისი ინტონაცია. Ის სვავს, შემკითხველი სვავს უშუალოდ შეკითხვებს ტაროსთან. Და მე ვხდები შუამავალი ტაროსა და შემკითხველს შორის. ეს სულ სხვა ამბავია. Და რაც შეეხება აი ამას, ეს უკვე საჯარო გაშლა, სადაც ინფორმაციის სიზუსტეზე და მის რეზონირებაზე თქვენთან მიმართებაში თავს ვერ დავდებ. Აი ასეთნაირად თქვენ თვითონვე მიხვდებით, თქვენ თვითონ მოусმინეთ დარჩით ვიდეოს ბოლომდე და თქვენ თვითონვე მიხვდებით. Ვისთვისაც არის ეს ინფორმაცია, შეიძლება ყველა არ რეზონირდეს ყველა შეკითხვაზე პასუხი. Ტარო გაიშლება ორ ვარიანტად, ორ ვარიანტად. Ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. Პირად ურთიერთობას ეხება ეს. Პირად საკითხებს: მისი ფიქრები, ანუ ადრე, ადრე როგორი იყო თქვენს მიმართ? Მისი ინტერესი: რას ფიქრობდა, რას ფიქრობს ახლა და რას იფიქრებს? ამ ურთიერთობის პერსპექტივა და ბოლოს საბოლოო პასუხი ტაროსგან. პირველი ვარიანტისთვის გაიშლება ტარო ორ ვარიანტად. პირველი ვარიანტი, პირველი შეკითხვა: რას ფიქრობდა? მეორე: რას ფიქრობს? მესამე: რას იფიქრებს? მეოთხე: ამ ურთიერთობის პერსპექტივას როგორ ხედავს ტარო? და მეხუთე: საბოლოო პასუხი ტაროსგან. ღირს თუ არა ამ ურთიერთობაში დარჩენა და ასე შემდეგ. ნახოთ აბა რა ამოვა ტაროს პასუხიდან, საბოლოო პასუხიდან. პირველი: რას ფიქრობდა თქვენთან მიმართებაში? რას ფიქრობდა? რას ფიქრობდა? ეს პიროვნება არის შემდგარი მამაკაცი, სერიოზული პიროვნება, ფინანსურად ძლიერი პიროვნება და ამავე დროს არის ცოლიანი პიროვნება. მისთვის პრიორიტეტული არის ოჯახი, მხოლოდ ცოლი. Და აგრეთვე ამ მამაკაცს ახასიათებს, რა იცით, ძალიან ერთგულია თავისი შვილების, თავისი ოჯახის. Შეიძლება ითქვას, აი ბევრ ამეს იკიდებს კისერზე, ოჯახში, ოჯახურ საკითხებზე ვსაუბრობ. Ოჯახის წევრებმა რომ თქვან, რომ მოდი მამას დავეხმაროთ, ხო? ეს ეთყვის უარს. ეთყვის უარს, რომ სანამ მე შემიძლია, მოდით მე განვაგებ ამ ყველაფერს. აი რაღაც აი ესეთი მამაკაცია თავის თავზე იღებს ძალიან ბევრ საკითხებს, რაც ოჯახში უნდა გადაწყვიტოს და უშუალოდ ქალის საკითხსაც თავის თავზე იღებს. აი ესეთი ტიპის მამაკაცია.
ვნახოთ აბა, ესე იგი, ეს ურთიერთობა, ეხა თქვენ ვისაც გაინტერესებთ, შეიძლება სწორედ ამ მამაკაცის მეუღლე ხართ, მაგრამ რაღაც არ ამგონია მას იყოს. თქვენ გაინტერესებთ უბრალოდ აი ეს პიროვნება, რომელიც შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში, რომელსაც ჰყავს მეუღლე და უბრალოდ თქვენ მოგწონთ ეს პიროვნება და შეიძლება გიყვარდეთ კიდევაც. მოდით ახლა დავუსვავ შეკითხვას აქ. ისე სპონტანურად რა შეკითხვაც მომივა. თქვენი გრძნობები ამ მამაკაცის მიმართ. თქვენი გრძნობები ამ მამაკაცის მიმართ. თქვენ მთლიანად სავსე ხართ აი ამ მამაკაცის მიმართ გრძნობებით. მაგრამ ამავე დროს იცით რა არქსია მოვნებთ. არქსია მოვნებთ ის, რომ რა თქმა უნდა ის არის დაოჯახებული. თქვენ იმაზედაც ფიქრობთ, რომ ოჯახის დანგრევა დიდი ცოდვაა. და ასე რომ აი რაღაც ძალიან ისეთ გაუკვირვებაში ხართ, თან გიყვართ, თან მოგწონთ ეს მამაკაცი, მაგრამ თან ფიქრობთ, რომ ოჯახს არ მიატოვებს, ეს არ არის ის მამაკაცი, რომ ოჯახი მიატოვოს. თქვენი განწყობა აი ასეთი ჩანს. მოდით ნახოთ ახლა ეს მამაკაცი თქვენზე რას ფიქრობს, აბა ვნახოთ. ეხლა რას ფიქრობს? თქვენ ამ მამაკაცისგან იმედი არ ქონდეთ შემოკარგო. შეიძლება თქვენ გიყვართ, მაგრამ კოშმარად არ გეკცეთ. აი ეს სიყვარული მის და მი კოშმარად არ აქციოთ. ეს თქვენზეა დამოკიდებული, ძალიან არ გააセრიოზულოთ. და რას იფიქრებს აბა მომავალში? ანუ ერთი წამით, აბა რას ფიქრობს ეს მამაკაცი თქვენზე? ამ მამაკაცის დამოკიდებულება თქვენს მიმართ არ არის სერიოზული. აი ეს გაითავისეთ. არ არის სერიოზული. შეიძლება რაღაცა კომპლიმენტი უბრალოდ. შეიძლება რაღაცა კომპლიმენტი გითხრათ, შეიძლება მოეწონეთ, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ თქვენ იმას უყვარხართ და ეს ხო გამურიცხულია ის ოჯახს არ დაანგრევს თქვენი გულისთვის. ასე რომ ძალიან დიდი ბავშვობა იქნება თუ თქვენ დაიჯერებთ იმას, რომ ის ოჯახს მიატოვებს. არა, ჩემუკარგო, არა. მესამე, რას იფიქრებს თქვენზე? რას იფიქრებს თქვენზე? აი აქ ჩანს ესეთი რაღაცა გრძნობები. თქვენ წარმოიდგინეთ ამ მამაკაცის მხრიდან გრძნობები. მაგრამ ეს როგორი რაღაცა, იცით? ეს ისეთი რაღაცა, რომ შეიძლება შეუყვარდეთ ამ მამაკაცს, შეიძლება უყვარდეთ, მაგრამ ის ოჯახს არ დათმობს, გესმით? არ დათმობს, არა და არა. აბა მისი მდგომარეობა ვნახოთ. აი ძალიან იცით როგორ არის, აი ახალგაზრდულად არის აცეტებული, ძალიან აცანცარებული თქვენით. აი ეს გაითვალისწინეთ, რომ ის ოჯახიდან ვერ წამოვა. შეიბრალეთ. შეიძლება ითქვას, აი შეიბრალეთ ეს მამაკაცი, ნუ ტანჯავთ. ის ოჯახიდან არ წამოვა, არ დატოვებს ოჯახს, არა და თქვენ მოსწონხართ. ნუ აიმედებთ, ნუ აძლევთ იმედს. და ნუს თქვენ ნუ დაიჯერებთ იმას, რომ იმან ის ოჯახს მიატოვებს. მეოთხე, ამ ურთიერთობის პერსპექტივა. აი ესეთნაირად გაგრძელდება. ესე სანამ რომელიმე მხარე არ დაამთავრებს, სანამ რომელიმე მხარე არ დაასრულებს. ეს იქნება უბრალოდ ნერვების წყვეტა, ეს იქნება უბრალოდ აი ნახეთ, ეს იქნება დრო და დრო ძალიან დიდი დარდის და სევდის მომტანი თქვენთვის და შეიძლება მისთვისაც. იმიტომ რომ არ არის გამორიცხული, რომ ორივე ერთად კარგად გრძნობდეთ თავს, მაგრამ ეს გაითავისეთ, რომ ის არის ოჯახშია და ამ ოჯახში ის არავისი გულისთვის არ დაანგრევს. რაც შეეხება ახლა პასუხი ტაროსგან, საბოლოო პასუხი ტაროზეა. მეხუთე, აი ნახეთ, საბოლოო პასუხი ტაროზეა. ეს ურთიერთობა და ამ ურთიერთობის პერსპექტივა და თქვენი დაოჯახება, ეს მხოლოდ შეიძლება ილუზია. არცერთმა არ დაიჯეროთ, რომ ამ ურთიერთობას ექნება რაიმე პერსპექტივა. ეს არის დროებითი ურთიერთობა.
Răce reba este o pirveli variante. E ca meori variante. Meori variante este. Meori variante este sau brut cuen azet temaze. Pira duhtie to bazev sau brut misi picrebi, misi interesi. Dau sot hut șegit vas. Raz picrob da adre. Rusa da aici utkventan urtiertoba, raz picrops, ehla raz picrops, raz ipicreps, mama valshi raz ipicreps, meotre am urtiertobis perspectiva, da mehute sa bolo pasuhi, scuet taroscan, am urtiertobis șesaheb, da mehut. Meore variant este. Raz picrop da adre, pirveli, roca, tkuen gagicnot. Meore, raz picrops ehla. Mesame, raz i picreps momavalshi. Meotxe, meotxe, am urtiertobis perspektiva. Da mehute, sabolo pasuhi, taroskan. Pirveli, raz picrop da tavidan, ez pirovneba. Pirovneba romelits, shemovida tken tskhovrebashi, rogorc energo vampiri tipiuri. Energo vampiri, romelsats miaqs tkveni energia. Tkveni depresia chans ak, am urtiertobasan dakavshirebit. Ai tkveni sulieri tkivili, ძალიან ისეთი სერიოზული. Meore, raz picrops ehla, raz picrops ehla. Misi picrebi, holod ara serioziuli, holod ragatsa otsnebis doneze. Raz i picrebs, erti tsamit ak dausavert shegitvas ai am pirovnebasan dakavshirebit, misi gznobebi ma interesebs tkvens mimart. Misi gznobebi tkvens mimart, es pirovneba tkven gagvirdebat, tkven gsavlobt, ase vtkvat, gagvirdebat da araperisats ar chkarobs. Rasi pikrebs, mesame. Rasi pikrebs. Pirovneba romelits am urtiertobidan chans შეიძლება დროებით არის გასული, შეიძლება ეს ურთიერთობა არის დაპაუზებული, არ მინდა ვთქვა რომ საერთოდ არის წასული. მასზე საუბარი ჩანს. საუბრობთ, რაღაც თქვენს მეგობრებში, ახლობლებში შეიძლება თქვენს ელოდებით მის დაბრუნებას. ეს არის ძალიან ისეთ ემოციებთან დაკავშირებული მისი გახსენება, ასე ვთქვათ. მეოთხე, ამ ურთიერთობის პერსპექტივა. თქვენ ამ ურთიერთობაში ჩანხართ მარტო ჩემო თუმცა ფინანსურად ძლიერი. Ერთადერთი რაც თქვენ ახლა გაგლიათ, ეს არის მამაკაცის სითბო და მამაკაცის გვერდით ყოლა. Აი ეს არის. მეტი არაფერი სხვა არაფერი არ გინდა თქვენ. Და მოდით საბოლოო პასუხი ტაროსგან ვნახოთ, აბა. Საბოლოო პასუხი ტაროსგან. Ტაროს პასუხი ასეთია, რომ თქვენ ისიც და თქვენც რაღაც ვერ იყავით ერთად კარგად. Ეს იყო თან იცით ტკბილი ურთიერთობა, მაგრამ თან კონფლიქტური. Ამიტომ უნდა გახვიდეთ ერთმანეთისგან, უნდა იყოთ შორს. Ეს პიროვნება გადის თითქოს აი ამ კონფლიქტის ზონიდან. Და იცით რა არის, თვითონ არის ამ კონფლიქტის წამომწყები და თვითონვე გადის. Შეიძლება ითქვას, რომ თავიდანვე თქვენთან შემოვიდა თუ არა ცხოვრებაში რაც ჩანს როგორც ენერგო ვამპირი. Ამ კაცმა შემოიტანა ამ პიროვნებამ, უბრალოდ ამ პიროვნებამ შემოიტანა თქვენ ცხოვრებაში რაღაცა აი ესეთი დამღლელი, ძალიან ისეთი მძიმე მუხტი. Თუმცა ჩანს თქვენი გრძნობები მის მიმართ, თქვენი მტკივნეული გრძნობები ჩანს მის მიმართ, შეგიყვარდათ გაქვთ აი ესეთი ტოლვა, ინტერესი მის მიმართ, მაგრამ ეს პიროვნება გადის თქვენი ცხოვრებიდან.
Modi tabav nahot. Ramdena tari perspectiva rom dabrundes es pirovnebat kven tskhovrebashi. Ara, ara, ara. Negativuri pirovneba chans zalyan iseti როგორ იცით, რაღაც მიტევება არ იცის, საუნდობელია რაღაცა მომენტებში. აბა ნახოთ, მისი გრძნობები თქვენს მიმართ როგორი იყო. მისი გრძნობები იყო მხოლოდ აი ხორციელი, სიამოვნება და სხვა არაფერი. Მაგალითად, ტარო გირჩევთ თქვენ რომ გახვიდეთ აი ამ ურთიერთობიდან. Ეს არ არის თქვენი ურთიერთობა, ჩემო კარგო. Ასე რომ გაუფრთხილდით თავს. Ეს არ არის თქვენი მეორე ნახევარი. Განაგრძეთ ცხოვრება მეტი პოზიტივით, მეტი იმედებით, რომ უკეთესი იქნება თქვენთვის ვიღაც. Ამაზე უკეთესი, მე მგონი, ყველა იქნება. Ამაზე უკეთესი, რაც ეხლა ყავთ, აი ეს პიროვნება, რომელიც არც იქით არის, არც ეგეთ და უფრო იქით არის, უფრო გადის თქვენი ცხოვრებიდან. Davamato mesame variantiț. Kargit, davamatet mesame variantsats. Anu piradi urtiertoba, misi fikrebi, misi interesi. Mesame variantistvis. Ras fikrobda pirovneba, romelits shemovida tken tskhovrebashi. Vnakhot tavidan. Misi fikrebi. Meore. Ekhla ras fikrobs? Anu tkens mimarto gorari, ganzqobili. Mesame, rasi pikreps. Shendek meotkhi, am urtiertobis perspektiva. Mekhute sabolo pasukhi taroskan. Ai es ari mesame variant, davamate. Ras pikrobda adre, rotsa shemovida tken tskhovrebashi. Pirovneba, romelit chemovida tken tskhovrebashi, akats chans energo vampiri. Rogori pirovneba itsit. An sheileba ai asetats ganvikhilot, erti tsamit sheileba es ragatsastan, ragatsa situatsiastan dakavshirebit gaitsanit. Erti tsamit meore ar gansatsamovireb. Es pirovneba, ai nakhet, am pirovnebas, esegi tavis sheqvarebultan კონდა აი ესეთი იმედების გაცრუება და შეიძლება ითქვას რომ აი ამ ემოციების ფონზე რომ უნდოდა ესე იგი გადაეტანა ეს სევდა ამ დროს შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში. Მოდით ნახოთ აბა თქვენთან მიმართებაში რა გრძნობები გაუჩნდა თქვენთან მიმართებაში. Აქ ჩანს მისი ინტერესი ფინანსური. Ფინანსური ინტერესი ჩანს შემოკარგო თქვენთან მიმართებაში. Და ვნახოთ აბა შემდეგ, რას ფიქრობს ეხლა? Არაფერს არ ჩქარობს. Უბრალოდ თქვენ არ ინერვიულოთ. Არ არის გამორიცხული რომ ამან ამ პიროვნებამ შემოიტანოს თქვენ ცხოვრებაში რაღაც ისეთი უსიამოვნო ელემენტები. Tan ძალიან ძუნწია. Რას იფიქრებს აბა ნახოთ მომავალში. Ილუზიებში ნუ იმყოფებით, ჩემო კარგო, არაფრის იმედი არ გქონდეთ თქვენ ამ პიროვნებისგან. Მეოთხე, ამ ურთიერთობის პერსპექტივა. ბა ნახოთ, არა ჩემო კარგო, ამ ურთიერთობის პერსპექტივა, აი თითქოს თავიდან ამოვიდა აი ეს, მაგრამ შემდეგ გვერდით ნახეთ. И финансовые интересы, რომელიც არის მისთვის დაუკმაყოფილებელი თქვენთან ურთიერთობაში და ეს განსაზღვრავს ამ გრძნობებსაც, ამ ურთიერთობასაც. Მის სიყვარულს თქვენს მიმართ. Финансовые интересы განსაზღვრავს. Და მეხუთე, საბოლოო პასუხი ტაროსგან, ამ ურთიერთობის. Საბოლოო პასუხი, რომ დაამთავროთ ეს ურთიერთობა, ჩემო კარგო, რომელიც არ არის ასევე თქვენი, ისევე როგორც მეორე ვარიანტი, არ არის ეს თქვენი ურთიერთობა. აქ თითქოს ჩართულია მესამ პირიც ქალის სახით, რომელიც ამ პიროვნებას აძლევს მიმართულებას, რაღაცნაირად აი მას კლიმატს ქმნის ამ ურთიერთობაში, კლიმატს. Ისე რომ მესამე პირიც არ არის გამორიცხული
ასე ვთქვათ, სრული ბედნიერებისათვის ამ პიროვნებასთან. Აი ესეთი იყო ეს სამი ვარიანტი. Მადლობთ რომ მიყურეთ და დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Ნუ ვიზედაც რეზონირდებოდა თქვენ თვითონ მიხვდებოდით. Ვიზედაც რეზონირდა უფრო სწორად თქვენ თვითონ მიხვდებოდით. Ეს იყო საჯარო გაშლა. Da, ასეთ ნაირად დასრულდა ჩვენი დღევანდელი ეს საჯარო გაშლა ტაროსი და ვისაუბრეთ პირად ურთიერთობაზე, მისი ფიქრები, მისი ინტერესი. Დავსვით შეკითხვები, რას ფიქრობდა, რას ფიქრობს, რას იფიქრებს ამ ურთიერთობის პერსპექტივა და პასუხი ტაროსგან. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ამ ინფორმაციის მიღებაში და ლაიქეთ ქვემოთ ვიდეოს ქვემოთ. აგრეთვე შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა. ჩემი ტელეფონის ნომერია 599577343. ვიმეორებ 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში შეგიძლიათ დამირეკოთ ამ მესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გაიშლება პერსონალურად ტაროს კარტი. Თქვენსავე შეკითხვებზე, წინასწარ მომზადებულ შეკითხვებზე. ასეთი მომსახურება არის ფასიანი. Ასე რომ გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას, ორ მხრივ სიყვარულს, წარმატებას, ჯანმრთელობას და ღვთის მფარველობა ქონოდეთ შემოკარგებულ მომავალ შეხვედრაზე.